საქართველოში კი უკლებლივ ყველა გადაირია წყალტუბოს პროექტის შემხედვარე, ერთმანეთს ასწრებენ ჩინოვნიკები ამბებს, რას მოვესწარი და არ ვიცი ახლა პირდაპირ და ვნატრობენ, რომ ამის ნეტა ყოველ წელს არჩევნები ტარდებოდეს. Რამდენს მოვისმენდი და დავინახავდით და იმედია გაკეთდებოდა კიდეც წყალტუბოს პროექტის დაანონსების შემდეგ, რომლის პირველი საჯარო განხილვა გუშინ გაიმართა და მიეძღვნა, დიდი ამბები ჩაიარა. ეკონომიკის მინისტრი ამ პროექტის ფარგლებში 20,000 სამუშაო ადგილის შექმნას ვარაუდობს, არ დაიშურეს პროექტის და მისი სპონსორის მიმართ დიდი ამბები ოცნების მთავრობის სხვა მინისტრებმა, მაიაც კიტიშვილმა, ლევან დავითაშვილმა, ვიცე-პრემიერმა სხვა შორის ისარგებლა მომენტით და დასმული კითხვით და წყალტუბოს პარალელურად ანაკლიას კონსორციუმის, ანუ ADC-ის მეტი აქტიურობისკენ მოუწოდა ინვესტორების მოსაზიდად. ცოამზადებ გარკვეულ თემას ანაკლიასთან დაკავშირებით, რომელსაც უახლოეს მომავალში შემოგთავაზებ და სწორედ მომენტუმს უკავშირდება. ამასობაში ფედერალური მთავრობის შემხედვარი რეგიონებმა თხათ ხაზე ნაკლებიო და აჭარიდან თორნიკე რიჟვაძემ საზოგადოებას ამცნო, რომ ბათუმში ეგრეთ წოდებული მუყაოს ქალაქის მშენებლობაზე ტენდერი გამოცხადდა და მშენებლობა მალე დაიწყება, სადაც აშენდება საცხოვრებელი კომპლექსი. დღეს ამ დასახლებაში აქცენტირება ბავშვებზე კეთდება, 1000-მდე ბავშვი და მათი ოჯახები სიცოცხლისთვის საფრთხეშემცველ გარემოში ცხოვრობს. მთავრობის გადაწყვეტილების თანახმად მუყაოს ქალაქის მაცხოვრებლებს ცხოვრების ღირსეული პირობები შეექმნებათ და ცხადია იყო კითხვა არჩევნებზეც, პოლიტიკაზეც, რაზეც საჭარის მთავრობის მეთაურმა ბრძანა, რომ ამ ნაწილში მთლიანად გუნდი არის ერთიანი და 2020-ის ბიუჯეტში გათვალისწინებულია თანხა 16 მილიონი ლარი. პროექტის პირველი ეტაპი ითვალისწინებს 580 ოჯახის ბინით უზრუნველყოფას. აი ამას ბრძანებს ბატონი რიჟვაძე და ჩვენ ველით ამ პროექტის განხორციელებას და 16 მილიონი ლარიდან გამომდინარე მის შესაფერის ასეთ განხარჯვას. კარგი, გადავიდეთ სხვა თემაზე. Merton Cafe and Wine Bar, აი ესე ქვია ღვინის ბარს, რომელიც ლონდონის პრესტიჟულ უბანში ახალციხელმა სოსონ ათენაძემ გახსნა. BMG-სთან საუბარში 36 წლის ქართულმა მეწარმემ აღნიშნა, რომ მის მიერ გახსნილ ბარში უამრავი სახეობის ქართული ღვინოა წარმოდგენილი, ბევრი სახეობის. და ღვინის ბარის გახსნის იდეა სოსონ ათენაძეს გაუჩნდა მას შემდეგ, რაც მიხვდა, რომ ქართულ ღვინოზე ლონდონში მოთხოვნა იზრდებოდა და უკვე დიდიც იყო, არჩევანი კი შესაბამისად მცირე. სოსოს ძმა, მისი დედმამიშვილი, წარმატებული ქართველი მეღვინეა, სხვა შორის გიორგი ნათენაძე, ვინც არ იცნობ გიორგის, იგი ნათენაძის მარანის და ვარძიის ტერასების დამფუძნებელთაგანია და დასაწყისში სწორედ მისი ღვინოების დისტრიბუციას ახდენდა ლონდონის კაფეებში, რესტორნებში და ფესტივალებზე სოსო, ანუ გიორგის ძმა. ლონდონში 13 წელიწადზე მეტია დაფუძნდა სოსო ნათენაძე, ოჯახიც იქ შექმნა და ვინაიდან ღვინის არჩევანის საშუალება შეზღუდული იყო, მოკლედ ესე გადაწყვიტა, რომ საკუთარი ბარი გაეხსნა, სადაც არჩევანი სოლიდურია და რამდენიმე რჩეული ქართველი მეღვინეს ღვინო არის ჩემობატონო წარმოდგენილი. ამბობს, რომ ბრიტანელებს მაინც საფერავი უფრო უყვართ გამორჩეულად, თუმცა კითხვაზე, რომელი ღვინო იყიდება ყველაზე კარგად, მაინც თავისი ძმის წითელს, მესხურს გამოარჩევს და ამბობს, რომ მას გაყიდვებში ბადალი არ ხავს. ბარი რამდენიმე კვირის გახსნილია, უკვე საკმაოდ მიზი და ყურადღება, არც კლიენტების ყურადღებობა აკლია და იმედია ბარაკაც იქნება. ხო და გაუმარჯოს ნათენაძეებს ლონდონში და საქართველოში და წინსვლა მათ სამშობლოსთან, საქართველოსთან ერთად. ნათენაძეებს და ბევრს სხვას ამის პრობლემა არ აქვთ, თუმცა სტატისტიკა ინგლისურ ენასთან დაკავშირებით მწრალ და მძიმე რეალობაზე მიგვითითებს. უცხო ენების შემსწავლელი საერთაშორისო ორგანიზაცია Education First-მა ინგლისური ენის ცოდნის მსოფლიო ბარომეტრი გამოაქვეყნა.
ინგლისური ენის ცოდნით 2019 წლის შეფასებებში საუბარია English Proficiency Index-ზე. 100 ქვეყანა მონაწილეობს, რომელთა ოფიციალური ენა ინგლისური არ გახლავთ. ხო და რეიტინგში პირველ ადგილზე ნიდერლანდებია, სადაც მოსახლეობის მიერ ინგლისურის ცოდნა შეფასებული არის 70.27 ქულად. მეორე ადგილზე შვედეთია, მესამეზე ნორვეგია. საქართველო ამ რეიტინგებში 56 ადგილზე გავიდა. Да, ქვეყნის სარეიტინგო ქულა გახლავთ 50.62 და ამაჩვენებს საქართველოს ევროპაში ბოლოდან მესამე ადგილზეა. საქართველოზე უკეთ ინგლისური ენა იციან ისეთმა პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა, მაგალითად როგორც არის ბელორუსი 57 ადგილზე მყოფი, რუსეთი ჩემობატონო 52, უკრაინა 59, საქართველოს მეზორბელი აზერბაიჯანი 95 ადგილზეა, თურქეთი 79-ზე, აი სომხეთი ჩემ დაგასაკვირად რეიტინგში რატომღაც საერთოდ არ მოხვდა. ეტყობა ჩვენი ძმები მარტო სომხურად და ქართულად საუბრობენ. დღევანდელი მთავარი საკომუნიკაციო ენა, ანუ lingua franca მყარად შემდეგი დეკადების და წლების განმავლობაში იქნება ინგლისური ენა. მე წარმოდგენას არ მინდა რა გველის თუ ეს ვითარება უცხო ენებთან და განსაკუთრებით ინგლისურთან დაკავშირებით არ გამოსწორდა. დღევანდელი ახალი ტექნოლოგიები და 21 საუკუნის გამოწვევები არიქა ჩვენი ბავშვები YouTube-ზე ბევრს უყურებენ რაღაცებს და ინგლისურს ისედაც ისწავლიანო, ვერაფერი საშველი ანშვება, თუ არ მოვიდა მთავარის გააზრება, რომ ამენის პროფესიულად ცოდნის გარეშე უბრალოდ ნაბიჯს ვერ გადავდგავთ წინ და თუ არ მივიღეთ ის განათლება და რესურსი, რომელიც ყველაზე მეტად სწორედ ამ ენის ცოდნიდან მომდინარეობს. არავინ ამბობს, რომ არ უნდა ვიცოდეთ ჩვენდავი მათ შორის მტრულად განწყობილების ენა, ან მითუმეტეს მეზობლებისა, აქ ზოგჯერ ტოლობის ნიშანიც არის, ესეც აუცილებელია, მაგრამ ბაზისი აუცილებლად უნდა იყოს ინგლისური და მხოლოდ კომპიუტერით თვითსწავლებაზე მიშვებული, განსაკუთრებით ჩვენი პატარების მიშვება ესე არ გამოვა. აქვე კიდევ ერთი ამბავი, Alexa Com-ის შედარებით განახლებულ ინფორმაციას მოგაზრდით. საქართველოში ყველაზე მეტად საძიებო სისტემებს Google-ს და YouTube-ს ნახულობენ. ეს არის ერთგვარი რეიტინგი, რომელსაც alex.com-ი თვლის. მესამეზე აჭარანეტია, მეოთხეზე AutoG-ი და ქართული Google-ი ინაწილებენ მეხუთე მეექვსე ადგილზე Wikipedia-სთან ერთად. გაგიკვირდებათ და მეშვიდეზე რუსული ადნოკლასნიკებია, რომელიც ჯობს მონახულებით Yahoo's, Flash Scores, Facebook-ს და აჭარაბეთს, CrystalBets და სხვა შეიძლება ძალიან მიხარია, რომ აქ დაწინაურდა RSG. ქართული საძიებო სისტემამ და მას მოყვება Mail.ru მე14-ზე, რომელსაც იმედია მალე გადაუსწრებს ჩვენი My Video G, რომელიც მე15-ე ადგილზეა. გუშინ კიდევ ერთი საკადრო სრულება განხორციელდა, უბრალოდ რამდენიმე განხორციელდა, რომელზეც უკვე ანა გესაუბრა დილიდან. ეს სრულებები განხორციელდა ცხადია გიორგი გახარიას მიერ. თანამდებობები გუშინ დატოვეს ირაკლი ლექვინაძემ და ლევან კალანდაძემ. მე ორთავეს მსურს წარმატებები უსურვო. ნიჭიერი და უნარიანი ეკონომისტები არიან, რომელიც ჩემი მოსაზრებით შესაძლოა ვცდები კიდეც, მაგრამ ეს პირადად ჩემი მოსაზრება არის, რომ აუცილებლად დაიკავებენ პოზიციებს საქართველოს აღმასრულებელი სტრუქტურის რომელიმე მიმართულებაში. მაგალითად ეს შეიძლება იყოს კონკურენციის სააგენტო, რომელიც ხელმძღვანელის გარეშე დარჩა ნოდარ ხადურის გარდაცვალების შემდეგ. სადინასლებენ ისინი ჯერჯერობით არ ვიცით და ზუსტებით, ეს ყველაფერი მედია მალე დაზუსტება, თუმცა და მედია ესეც მალე გვეცოდინება, მაგრამ მათი მოსაზრება ძალიან საინტერესო იქნებოდა ბევრ თემაზე და მათ შორის საქმიან მომავალზე, მაგრამ აი ამ თემაზეც, რაზეც ახლა მსჯელობა მინდა და აპირებს იმსჯელოს პარლამენტი და ინიციატორია საქართველოს მთავრობა, ლევან კალანდაძის და ირაკლი ლექვინაძის აზრი ნამდვილად საინტერესო იქნებოდა. მოკლედ, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში უკაცრავად ერთ-ერთი განსახილველი საკითხი მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი კანონპროექტია, რომელიც განსაკუთრებით ეს უნდა მოისმინონ მაღაზიებმა, რომლებიც ვაჭრობენ ელექტროსაქონლით და ასევე დისტრიბუტორები, წარმოებლები ამ კუთხით ნაკლებად არიან. ენერგოეტიკეტირების შესახებ და სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში შედის ცვლილებები.
და ეს ცვლილებები გულისხმობს ელექტროტექნიკაზე ენერგიის წვის მაჩვენებლის მითითების ვალდებულებას. Მოკლედ ამ დოკუმენტში არის აღნიშნული, რომ მოქმედი კანონმდებლობით საქართველოს ბაზარზე განთავსებული ენერგომომხმარებლები, ენერგომომხმარებული პროდუქციის მიერ ენერგიის და რესურსების მომხმარების და პროდუქციის შესახებ სტანდარტული ინფორმაციის მითითება აუცილებელი არ იყო. და ამასთან, როგორც ამ დოკუმენტში წერია, აღნიშნული კანონპროექტის მიღება გამოწვეულია გარემოებით, რომ 2017 წლიდან საქართველოს შეუერთდა ენერგეტიკულ გაერთიანებას და ენერგომომხმარებული პროდუქტის მიერ ენერგიისა და სხვა რესურსების მომხმარებისა და პროდუქციის სტანდარტული ინფორმაციის მითითების თაობაზე ევროდირექტივას ეროვნულ კანონმდებლობაში, რომ მოკლედ რომლის დანერგვაც სავალდებულო ხდება. ეს ტი ამბავია. ამასობაში IBRD საქართველოს ეკონომიკური ზრდის განახლებულ პროგნოზებს აქვეყნებს, როგორც რამდენიმე დღის წინ გავრცელებულ დოკუმენტში აღნიშნული ეკონომიკა, საქართველოს ეკონომიკა მიმდინარე და მომავალ წელს ერთი და იგივე ნიშნულით 4.5%-ით გაიზრდება, ეს რჩება. IBRD პროგნოზის საფუძვლებს განმარტავს შემდეგნაირად და რამდენიმე აქცენტს ვსვავს. აქცენტი პირველი, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის დინამიკა იქნება შემდეგნაირად, რომ ბანკი ამ შემთხვევაში IBRD აქცევს ყურადღებას იმ ფაქტს, რომ 2019 წლის პირველ ნახევარში მთლიანი შიდა პროდუქტი მაინც 4.7%-ით გაიზარდა, ამის გარდა ბანკის შეფასებით უკვე მეოთხე წელია ფულადი გზავნილების მოცულობა, ანუ რემიტენსები თანმიმდევრულად იზრდება, კრედიტების ზრდა შენარჩუნებულია, რაც ხელს უწყობს კერძო მოხმარებას, ხოლო საქონლის ექსპორტი ნომინალში დოლარში 12.4%-ით არის გაზრდილი. მეორე აქცენტი ტურიზმის სექტორის დინამიკაა. IBRD აღნიშნავს, რომ რუსეთიდან პირდაპირი ფრენების ემბარგოს მიუხედავად 2019 წლის ივლისში, რომელიც შევიდა, სექტორმა ამ გამოწვევას მაინც გაუძლო და ის ასე გამოიყურება, რომ პირველ 9 თვეში საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი გაზრდილია თითქმის 6%, თუმცა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს მაინც შემცირებული მაჩვენებელია, რადგან მაშინ 11%-ზე მეტი იყო. მესამე აქცენტი გაუფასურებული ლარია და აქ IBRD აღნიშნავს, რომ ტურიზმის ზრდის შენელებამ და შიდა პოლიტიკურმა გაურკვევლობამ გავლენა იქონია ეროვნული ვალუტის სტაბილურობაზე. მთავარი რიცხვი ამ მიმართულებით 9.4%-ია, სწორედ ამდენით გაუფასურდა ლარი 2019 წლის იანვარ-სექტემბრის პერიოდში. და ბოლო აქცენტი ინფლაციაზეა. ამ მიმართულებით IBRD-ისთვის მნიშვნელოვანია ფაქტი, რომ სექტემბერში ინფლაცია შაშანდელი 2.6-დან 6.4%-ამდე გაიზარდა და IBRD ამის მიზეზად, ანუ ეროვნული ვალუტის გაუფასურებას წლის დასაწყისში აქციზის ზრდას უკავშირებს. თამბაქოს აქციზია საუბარი. IBRD ამ მიმართულებით საქართველოს ეროვნული ბანკის საქმიანობასაც აღნიშნავს და ამბობს, რომ ეროვნული ბანკი იძულებული გახდა ჩარეულიყო გაცვლით ბაზარზე და მათ შორის ამიტომაც გაიზარდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ჩემო ბატონო, 200 საბაზისო პუნქტით 8.5%-ამდე, მათი შეფასებით, ანუ IBRD-ის ოფიციალური საერთაშორისო რეზერვები სექტემბერში 3.6 მილიონი დოლარი იყო, რაც დაახლოებით 4 თვის იმპორტის დაფარვას უზრუნველყოფს. 2019 წლის ოქტომბერში კი წინა თვესთან შედარებით, ბარემ ამასაც გეტყვით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური რეზერვები არის 218 მილიონი დოლარი შემცირებული. ეს დაახლოებით პროცენტულად გამოდის 6.4% და 3.2 მილიარდ დოლარს შეადგენს. რეზერვების მოცულობა დაახლოებით მიმდინარე წლის იანვრის მაჩვენებელს დაუბრუნდა. ოქტომბერში რეზერვების კლება უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო ნორმის 30-დან 25%-ამდე შემცირებამ და ასევე სხვადასხვა სამთავრობო ოპერაციებმა განაპირობა ბოლო ერთ წელიწადში უცხოური რეზერვები 293 მილიონი დოლარით გახდა გაზრდილი. და 31 დეკემბრით ეს 3.2 მილიარდ დოლარის რეზერვებიდან იცოდეთ, იმიტომ რომ ეს თქვენი თანხები არის გადასახადის გადამხდელებისა, მათ შორის 2.7 მილიარდ დოლარი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, ხოლო თითქმის 9 მილიარდი, ეს არის 494 მილიონი დოლარი, არის ნაღდი უცხოურ ვალუტაში და დეპოზიტებში წარმოდგენილი.
Карки, мен гони дроари, тоа хоргада уиде тенела туризми стема, зе гас пикро. И на Танзанија се интересо туризми сме има хила која оде пацин, ромалиц сакме интерес да гаван тали плоке се тусме овде, тоа би тоа тес ром, кана хле пул статистика, кој сам статистика сме хаде, тоа патум се да кута иш казертели, ајде што робиш ровал дона бата, тоа така лакши, ше даре би така лопули, мама шашан дел со сту ше ва даре. Туризми се ле тулиен што продукција, оре тес хламе тес пиро, ме оле кој тес моне се бит, шуи тел шуи ме тет процент ше одгезда, знаете цел тан ше даре бит зер да ехот храмати тури шуиди миетите проценти холо туризми се еден нуле администрација моне цем вторчав хеде од октомври периоди моне цем бит кога наши шуиде се тхмоста оријатас екса самут стати се ертешорисо мокзаута визити шетгарат цинат лисима во периоди моне цем се руам тури руам миетите проценти таге матеба се ертешорисо визитор таган хорцеле бу визите без раудан вам ки екса самут стахутијата зор мот стахут мете шетгрине да есет руам тури руам миетите проценти тметија касули зрис мачуембилзе туристули визите без раудан паки Отхаз од статуаметијата срваа схудска утолда да ак зрда шуидим тали рвамија тети проценти иго. Речи ахеба, цота упром в цел период, јанвар, октомври сма чуембелс руб чавхадот, ати туи саерта шурисо мокзаоле бис визитебма, која наши рва милионс га дачар, бата е схота шурис кирвелад мухта картул реалопаши рва милион оцијата с урез од стати визитори и хвалда. Зрда ац инат ли сима период теншо дарабет, екусим тали рвамија тети проценти иго. Հոցել է բուլվիզտ էպիս ռավոտոնվամգի էկուսի միլիոն, էկուսես որմստը շուտի ետս ռվա սամուցտը էկուսի շիատգին է դա ակ էկուսիմ թելի օրի միետետի պրոցենտի իղո զրդա։ Տուրիստ էպիս ռավոտոնվիշեմ կանսակ ուտրավիտ մինձ գանիցտի սամ թեմաս, աս թորամետի աթաս որաս որմուզդը թորմետի ստում մարի պավդամ ուպցիալուր ենազ է մատ սայրտաշորիսով վիզիտ որեպս է զախիան, ստում մարզեք արգի սիտմարա արի մեյար ույցի վիզիտի, տանու դախով թութմենտի պրոցենտիտ նակլեպի, թութմենտի թելի որմիատետի պրոցենտիտ, այամ որմիատետ ձերու արդաց կլետքուլի, որյաթաս թամիցլիս անալուգի ուրմա չվենելոզ է, մաչորիս տուրիստուլի վիզիտի սաղոդենովամ, թիտքմիս 80-ատասի շիատգինա, սամուզդասխրամետի ատաս 80-ամուզդաշությունել, այդ 86 պրոցենտիտ նակլեբի է, այդ 86 տելի որի միատետի պրոցենտիտ նակլեբի է, անալոգի ուր պերիոտան շետարելիտ. Շեսաբամիսատ հաչեղեպա ատ թվես ճամուրատ մոտի այմ նացլսատ չեղխետոտ, ամպերիոչ ռուսատիտան վիզիտորը բիս վիզիտ էպիս ռավոտենովա միլիոն սամաս ուզտահոտխի աթասը մետի իղո, այսկի 6% անատ աղեմ, 6% աղեմ ատեպա, որի աթասպրամեից լիս մաչոն է ոստա, մաչորիս տուրիստուլի վիզիտ էպիս իտրե որիատաս պրամեծ աստ։ Համչ, դարոմ մի ուղետավոտ բոլութոյապիս գանվոլ բաշտ զրդիս տեմպիս կարգողորը չեմ ծիրեպիսը, կարգողորը կարգը չեմ ծիրեպիսը, ուսատիս խոլիդան, տուրիզմիս պերոշի մայինս դետեպիտի տենդենցիա Հախետի դա ամշիմ տխոյշի թիտքմի սասոզեց խրամետ դախիավար է պրոցնետիտ գայիզարդա վիշտորդա ռավոտենովա։ Նիշնոլովան իզգադա պիկսիրդակ էլ գիզետի դեն չինետի դեն իսրայել դեն Սաուդիս առապետի դեն դա ասե շերդեք։ Դա ճամշի բոլոս, բոլազը մետի սայրթաշորիսով վիզիտորի մայինց խովդա ձերթաց ծամեզոպլոդան, այմ ագտա ծոմխետիտան թորմետիմ թելի շվիդի միատետի պրոցենտիտի ոզրդա, ազրբայիջան դան շվիդի միատետի պրոցենտիտ, ուսատի դան ԱՆՆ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 
და ონლაინ გვერდებსაც. Ამ კამპანიის ფარგლებში CNN-ის პლატფორმაზე საქართველოს გვერდი Discover Georgia-ც დამზადდა და შესაბამისად საქართველოს შესახებ ინფორმაცია მიეწოდება ძირითადად ევროპული ქვეყნების მოსახლეობას. ნახოთ ეს როგორი ეფექტით იმუშავებს ქართულ ტურისტულ მიმართულებაზე და როგორ შეიძლება რომ მე დავითვალოთ თან ამ ხარჯების ეფექტიანობა.